ყინული დაიძრა. დიუშენის სინდრომით დაავადებული ბავშვების მშობლებსა და მთავრობას შორის აღმართული შეუვალი კედელი გაიხსნა. საბოლოო გადაწყვეტილება მედიკამენტების მიწოდებასთან დაკავშირებით ჯერ მიღებული არ არის, თუმცა პირველი შეხვედრა პრემიერთან პოზიტიურად შეფასდა. ძალიან საჭირო და შინაარსიანი შეკითხვები მოვისმინეთ. გავიარეთ ყველა საკითხი და მივაწოდეთ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ჩვენი პროტესტი არ არის პოლიტიკურად მართული. ასეთი იყო პირველი შთაბეჭდილება კობახიძესთან გამართული შეხვედრიდან გამოსული მშობლების. ის რაზეც შეთანხმება უკვე მიღწეულია, შეიქმნება სამუშაო ჯგუფი, ხოლო მორიგი შეხვედრა დიუშენის კუნთოვანი დისტროფიით დაავადებული ბავშვების მშობლებთან 5 ივნისს გაიმართება. წესით მალევე უნდა გაირკვეს დააკმაყოფილებს თუ არა ხელისუფლება მშობლების მთავარ მოთხოვნას, რომელიც ქუჩაში გამართული უწყვეტი პროტესტის ფარგლებში უკვე თვეზე მეტია ისმის და ასე ჟღერს წამალი ბავშვებს. კიდევ ერთი თემა, რაზეც დღეს ვისაუბრებთ სტუმრებთან ერთად, რას აღიარებს და რას არა ჯაშუშობის ბრალდებით დაკავებული გიორგი უძილაური. ციხიდან გამოგზავნილი წერილიდან ირკვევა, რომ ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი პროევროპულ აქციებზე დადიოდა. მიუხედავად იმისა, იცოდა, რომ ყველგან უსმენდნენ და უთვალთვალებდნენ. დაუფარავად დასცინოდა ხელისუფლების მიერ ევროპის დისკრედიტაციისთვის გამოგონილ საფრთხეებს. გმობდა ხელისუფლების სასტიკ პოლიტიკას პროევროპული სტუდენტების მიმართ. აღიარებს ასევე, რომ დღემდე ორმხრივი აუტანლობა აქვს სააკაშვილის რეჟიმის წარმოადგენლების მიმართ, თუმცა ამბობს იმასაც, რომ ქართული ოცნება თავდაპირველი სახით, რომელმაც სააკაშვილი დაამარცხა, ახლა მკვდარია. ხოლო სხვის მიერ მოპოვებულ გამარჯვებას დაეპატრონნენ ადამიანები, ვისაც უცხოა იდეალებით და გუნდურობაც. უძილაური აღიარებს, რომ არ ემორჩილებოდა პარტიულ დისციპლინას, რაც მისი მხრიდან პოლიტიკურ თავნებობად ჩაითვალა და ციხიდან აფრთხილებს ყველას, რომ მისი დაჭერა უნდა იყოს პოლიტიკური სიგნალი ყველა იმ საჯარო მოხელისთვის, ვინც პროპაგანდისგან განსხვავებულად ფიქრობს. დასავლეთისგან მოსყიდულები, სახელმწიფოს მტრები და ჯაშუშები. კიდევ ვის შეიძლება შეეხოს პოლიტიკური ინკვიზიცია, ისევე რთულად გამოსაცნობია, როგორც აკაციის რტოზე მკითხაობა. ვიქტორ ყიფიანი, ჩვენი გადაცემის სტუმარია, მოძრაობა ჯერ საქართველოს თანადამფუძნებელი, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. თქვენი ნებართვით დავიწყებ თქვენთან საუბარს ბოლო ამბებით, რომელიც დიუშენის დისტროფიით დაავადებულ ბავშვებს ეხება. საკმაოდ ისეთი პოზიტიური განწყობით გამოვიდნენ მშობლები, თქვენს რომ ბევრი შეკითხვა იყო დასმული და უკვე აქვთ მოლოდინი, რომ აი შემდეგი შეხვედრა შეეხება კონკრეტულად კომუნიკაციას ფარმაცევტულ კომპანიებთან და შესაბამისად წამლის მოწოდების თუ ჩამოტანის შესაძლებლობებს. შეგვიძლია თუ არა ვთქვათ, რომ მართლაც აი ეს ყინული, რომელიც იყო აღმართული ხელისუფლებასა და ამ ბავშვების მშობლებს შორის, ხო, 40 დღეზე მეტია ისინი უწყვეტ პროტესტს მართავენ მთავრობის ადმინისტრაციის წინ და მხოლოდ ახლა მოხერხდა მათი უშუალო შეხვედრა ირაკლი კობახიძესთან. ეს ყინული რაღაცნაირად დაიძრა და შეიძლება რაღაცა პოზიტიური შედეგების მოლოდინიც ვიქონიოთ. სამწუხაროა, რომ ესოდენ დიდი დრო დაშირდა ხელისუფლებას უშუალო შეხვედრისათვის. ეს ძალიან ისეთი სამწუხარო გარემოება არის, მაგრამ კარგია, რომ ეს შეხვედრა შედგა, რაც შეეხება იმას, თუ რამდენად განწყობილი არის საქართველოს ხელისუფლება რეალურად საკითხის გადაწყვეტაზე, თქვენ ზეგინდელი შეხვედრა ახსენეთ, ალბათ მეტი გვეწოდინება. მე არავითარ შემთხვევაში არ მინდა ახლა ბრალი დავწამო, რომ ცილი დავწამო, რომ დღევანდელი შეხვედრა იყო პიარული და ასე შემდეგ. მე მინდა ვირწმუნო, რომ დღევანდელი შეხვედრა სწორედ უკვე არის ნიადაგის შემზადება კონკრეტული გადაწყვეტილებების მისაღებად. ამიტომ
კარგი არის რომ მშობელთა განწყობა არის ისეთი როგორი ჩვენ მოვისმინეთ და მოდით აი ამ ეპიზოდში პრემიერ კობახიძეს შევუქოთ ეს ნაბიჯი რომელიც დღეს მან გადადგა იმედი არის გამყარებული იქნება ზეგინდელი შეხვედრით. სხვა შორის აი კობახიძის შექებას რაც შეეხება განხილვის საგანია კიდევ ერთი გადაწყვეტილება რომელიც 4 ოქტომბრის საქმის ფიგურანტებს უკავშირდება როგორც ვიცით 7 ადამიანს საპროცესო შეთანხმება გაუფორმდათ დღეს კობახიძემ კიდევ ერთხელ ისაუბრა ამ თემაზე და თქვა რომ მოხარულები ვართ რომ კონკრეტულმა პატიმრებმა ჩვენი წინადადება მიიღეს კარგი იქნება თუ სხვებიც მიბაძავენ შეგვიძლია გავცეთ პირობაო და კიდევ ერთხელ აყალიბებს ის ამ პირობას მიმართვა აღიარება და სინანული ამ შემთხვევაში ხელისუფლებას შესაბამისი რეაგირება ექნება აი დიუშენის სინდრომით დაავადებულ ბავშვების მშობლებთან შეხვედრა და საკმაოდ პოზიტიური გამოხმარება იმიტომ რომ ჯანდაცვის მინისტრთან რამდენიმე შეხვედრა გაიმართა და გვახსოვს რა შედეგით დასრულდა საკმაოდ ყვახე განცხადებები ქონდა სარჯველაძესაც და უკმაყოფილო მშობლების განწყობაც ძალიან კარგად გვახსოვს ხომ ეს მეორე ამბავი საპროცესო შეთანხმების თაობაზე ცალკე რაღაცა ფრაგმენტებად უნდა განვიხილოთ თუ შესაძლებელია ქართულმა ოცნებამ მიიღო გადაწყვეტილება რაღაც უფრო პოზიტიურ ტალღაზე გადაინაცვლოს. აბატიეთ, საპროცესო შეთანხმება გაფორმდა ხო? გაფორმდა, როგორც ვიცით, რამდენიმესთან გაფორმდა 7 პირზე არის საუბარი. და კითხვა ანუ ეს შემთხვევები უნდა განვიხილოთ როგორც ცალკეული შემთხვევა თუ ქართულმა ოცნებამ გადაწყვიტა რომ რაღაცა უფრო კომპრომისი დავარქვათ ამას. დიახ. პოზიტიური ნაბიჯი დავარქვათ. დიახ, კაბდონემა მაქვს სურვილი თქვა რომ ეს ხომარჯდება რაღაც ხელწერის შეცვლაში, თუმცა ალბათ ჯერ ასეთი დასკვნის გაკეთება ნაჩქარები არის. შეიძლება ეს იყოს გარკვეული ტაქტიკური სვლა, თუნდაც იმ კონტაქტების ბოლო დროის კონტაქტების ფონზე, რაც ჩვენს ამერიკელ პარტნიორებთან წარმოებს და ევროპელებთან, ამერიკელებთან პირველ რიგში, ეს ხომ არ არის გარკვეულწილად ეს თქვათ ეს ტაქტიკური წიაღსვლები. ვიმეორებ ერთის მხრივ ჩვენ მაქვს გულწრფელად სურვილი ადამიანურად რომ ასე წავიკითხო, მაგრამ ჩვენ გვაქვს მეორე რიგის მოვლენები და აბსოლუტურად განსხვავებული პროცესები, რომლებიც თავისი სიმძიმით ჩრდილავენ იმას, რაც და ჩვენ ახლა ვსაუბრობთ. ამიტომ აი ჩვენ თუ შევუპირისპირებთ აი ამ კონკრეტულ ფრაგმენტებს და იმ ზოგად ფონს, რომელიც გრძელდება, მძიმდება და კიდევ უფრო მეტად ტოქსიკური ხდება, რა თქმა უნდა, ამ შეფარდების ფონზე ასეთი დასკვნის გაკეთება ჯერ ვფიქრობ არასაკმარისია იმისთვის, ვფიქრობ, რომ ქართული ოცნება მისხვდა საკუთარ შეცდომებს და ამ შეცდომების გამოსწორებას ცდილობს. მე ვთვლი, რომ ეს ორი ეპიზოდი, რაც ჩვენ ვახსენეთ, ჯერ არასაკმარისი საფუძველი არის, რომ ჩვენ ვთქვათ, რომ რაღაც შემოbrunება საშინაო პოლიტიკაში მიდგომაში ადგილი აქვს. ხო, რაც შეეხება ამერიკელების განცხადებებს, ახლა ეს არ გვიკვირს, ხშირად ხდება ხოლმე როცა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების ნათქვამი ყველას ისე ესმის, როგორც უნდა რომ გაიგოს, ხო? არ ვიცი, ზოგს წაკითხულიდან შინაარსის გამოტანის პრობლემა აქვს. ხედავთ აგერ საჯარო დისკუსიებში ერთმანეთს ინგლისურის ცოდნასაც უწუნებენ, მაგრამ არ ვიცი, საიდანაც არ უნდა შემოადრიალო, თუნდაც ამერიკის საელჩოს განცხადება სახელმწიფო დეპარტამენტის დელეგაციის ვიზიტთან დაკავშირებით, აქედანაც და იქიდანაც იკითხება, რომ პასუხისმგებლობის წილი დიდწილად მოდის ხელისუფლებაზე, რომელსაც შეუძლია გარდატეხა შეიტანოს ამ პროცესში, მაგრამ ოპოზიციამაც უნდა იფიქროს, რომ მარტივად ჩემი სიტყვებით ვამბობ, როგორც მე გავიგე და მეც მაქვს ალბათ უფლება ჩემებურად გავიგო ეს განცხადება, ოპოზიციამაც უნდა უფრო მეტი პასუხისმგებლობა გამოიჩინოს და იყოს საკუთარი ამომრჩევლის ინტერესების გამტარებელი. სადაც არ იქნება ეს, არ ვიცი, საკანონმდებლო ორგანო იქნება, ქუჩა იქნება თუ სხვა ნებისმიერი პოლიტიკური ტრიბუნა. თქვენ როგორ გაიგეთ, რა უნდათ ამერიკელებს ჩვენგან, რა სიტყვენ? პირველ რიგში დავიწყოთ იმით, რომ თვითონ განცხადება არის ძალიან თავისებური წყობის კუთხით. განცხადებების ინტერპრეტაციის რამდენიმე მეთოდი არის სიტყვასიტყვითი, კონტექსტუალური, ისტორიული და ასე შემდეგ. მოკლედ რო ვთქვათ, ეს იურიდიული ტექნიკის საკითხი არის მათ შორის.
და ვინაიდან იურიდიულ პროფესიას ცოტა მეტი შეუძლია თქვათ ამ ხრივ მე ჩემ თავზე ავიღებ გამბედაობა შეფარდებით გამბედაობას რომ გარკვეული შეფასება მივცე პირველ რიგში ეს განცხადება სხვა არაფერი არ არის თუ არა თანამედროვე საგარეო პოლიტიკა შეერთებული შტატების რომელიც მკვეთრად ორიენტირებული არის საკუთარ საჭიროებებზე და ინტერესებზე და განცხადება ამაზე პირდაპირ საუბრობს განცხადებაში პირდაპირ არის ამაზე საუბარი ეს ერთი მომენტი მეორე მომენტი რა თქმა უნდა არის გარკვეული საკითხები რომლებიც შეიძლება ინტერპრეტაციის საგანი იყოს აი ეს მაგალითად შესაძლო თანხმედრა ინტერესებში და სხვა შორის თანხმედრა ინტერესებში ორჯერ არის ნახსენები ერთ შემთხვევაში შესაძლო თანხმედრა და მეორე თანხმედრა ეხლა რომელი უფრო უპირატესი არის შესაძლო თუ უკვე შემდგარი თანხმედრა ეს ინტერპრეტაციის საკითხი არის და არ მინდა ახლა ეს ჩვენი საუბარი სემინარში და ვორქშოპში გადავიდეს. ასევე საუბარი არის სუვერენულ უფლებებზე. სიტყვა სუვერენიტეტიც ხშირად ჩვენთვის ცოტა ისე თქვით ისე ავის მომასწავებელი არის, მაგრამ მე რო შეგიკრათ საუბარი და მთლიანობაში ჩვენ შევაფასოთ განცხადება, კი საუბარი არის საჭიროებებზე, კი საუბარი არის ინტერესებზე, მაგრამ როდესაც ერთ-ერთ წინაპირობად დასახელებული არის პოლიტიკური სტაბილურობა და გარემოს გაუმჯობესება მე ვეთანხმები თქვენს საკითხვას რომ ამ შემთხვევაში ძირითადი ტვირთი პასუხისმგებლობის არის ხელისუფლებაზე რა თქმა უნდა საუბარი არის ოპოზიციის მონაწილეობაზე პროცესებში მაგრამ განცხადების ყურადღებით საკითხვის შემთხვევაში ასეთ ჩართულობას ასეთ მონაწილეობას წინაპირობად უძღვის პოლიტიკური გარემოს გაუმჯობესება. პოლიტიკური გარემოს გაუმჯობესება შეიძლება ხდებოდეს მხოლოდ ხელისუფლების მხრიდან დაუწერელი წესებით და დაწერილი წესებით, რაც მათ შორის რეპრესიული კანონმდებლობის უკან გახმობას იმედია რუბიოს ეს ბოლო განცხადება უფრო მეტ სიცხადეს შეიტანს ამერიკელების მაგრამ ვიდრე გადავაცხოთ შორის ოპოზიციურ სპექტრში აი ამერიკის საელჩოს განცხადების ირგვლივ კამათი დავიდა იმ დონემდე მოგვიწონეს ამერიკელებმა საპარლამენტო ბოიკოტი თუ არ მოგვიწონეს მე ასე საკითხს არ დავსვამდი საპარლამენტო ბოიკოტის მოწონება არ მოწონების კითხვას მე ამ განცხადებაში გულახდილად გითხრათ ვერ ხედავ ასეთი კითხვა თვითონ განცხადებაში არ არის ზოგადად საუბარი არის პოლიტიკური გარემოს გაუმჯობესებაზე პოლიტიკურ სტაბილურობაზე რაც წინაპირობას შექმნის სახელმწიფო ინსტიტუტებში ოპოზიციის ჩართულობისა და შემდეგ უკვე მისი ამორჩევლის წინაშე ფუნქციების ჯეროვანი შესრულების ამდენად თანმიმდევრობა მოქმედებების არის შემდეგი ჯერ უმჯობესდება გარემო რაც ხელისუფლების მიერ გადასადგმელი ნაბიჯი არის და შემდგომ მომდევნო ნაბიჯად შეიძლება მოყოს ოპოზიციის პასუხისმგებლიანი მოქმედება როგორც პასუხი გაუმჯობესებულ გარემოზე. ამდენად მე ამას სწორედ ასეთ თანმიმდევრობით დავყოფდი. ამდენად ეს ერთი გარემოება ხო კიდევ რაღაც მინდა თქვა რუბიოს განცხადება ახსენეთ და ეს სხვათა შორის გვეხმარება ჩვენ აი როდესაც საერთო კონტექსტზე ვსაუბრობთ და კონტექსტის მთლიანობაში საკითხვაზე ჩვენ მოვისმინეთ დღეს აი კითხვა-პასუხი უილსონისა და შემდეგ უკვე რუბიოს მხრიდან მე კატეგორიულად წინამდები ვარ რომ ჩვენ მხოლოდ რუბიოს პასუხს განვიხილავდეთ ვინაიდან მნიშვნელოვანი არის შეკითხვა კონგრესმენის მხრიდან ამ შეკითხვამ ძალიან ახალი ეს ამბავი და შეიძლება მაყურებელი ვერც მოყვეს რაზე ვსაუბრობთ ამიტომ ვიტყვი რომ დღეს რესპუბლიკელმა კონგრესმენმა ჯო უილსონმა კითხა ამერიკის სახელმწიფო მდივანს ეს დაუსვა შეკითხვა პროირანული რეჟიმისა და ჩინეთის კომუნისტური პარტიის მხარდამჭერი ქართული ოცნების არალეგიტიმური მთავრობა საფრთხეს უქმნის ამერიკის შეერთებული შტატების წოდომას გაყალბებული არჩევნები იყო თუ არა საქართველოში. ამის გათვალისწინებით ისინი ეხმარებიან ირანულ ისლამური რევოლუციის გუშაგთა კორპუსს სანქციებისთვის გვერდისავლაში. თქვენი აზრით მიმართავს ჯო უილსონი მარკო რუბიოს რა უნდა გაკეთდეს, რათა მოვაგვაროთ საქართველოს რესპუბლიკაში ქართული ოცნების მთავრობის მიერ მხარდაჭერილი სწრაფი რადიკალიზაცია. და რას პასუხობს კონგრესმენის შეკითხვას ამ შემთხვევაში
მარკო რუბიო საქართველოზე მართალი ხართ ყველაფერი რაც აღნიშნეთ ჩვენი არსებული შეშფოთებებია ამის შემდეგ მათ რაღაც ნაბიჯები გადადგეს რომლებიც მიგვანიშნებს რომ შეერთებულ შტატებთან ურთიერთობების გაუმჯობესება სურთ ჩვენ აღნიშნეთ მათთან რა იქნება საჭირო რა მოთხოვნები იქნება გარკვეული დადებითი პასუხები მივიღეთო ანუ ეს თუ არის საკმარისი მაშინ თქვენს კომენტარს მოვისმენ რა კითხა და რა უპასუხა რუბიო დიდი მადლობა რომ ეს ჩართვა გააკეთეთ ვინაიდან ამან გამიოლა პასუხი და შედარებით რომ კომპაქტურად შემიძლია ჩამოგიყალიბოთ მას სადამე ნახეთ ესე იგი თანმიმდევრობა აქაც მნიშვნელოვანი არის რომ კონგრესმენის კითხვამ ჩამოყალიბა გარკვეული კონტექსტი და სწორედ რუბიოს პასუხი ამ კონტექსტის გაგრძელება იყო და გაგრძელებათ ამ კონტექსტისა და კონტექსტი რა იყო არადემოკრატიული გარემო საქართველოში არჩევნების გაყალბებული არჩევნები სიტყვასიტყვით რომ დავესესხოთ და მავნე გეოპოლიტიკური გავლენები და არასწორი გეოპოლიტიკური კურსი. რუბიოს არც ერთი ეს დაშვება არ უარყვია პირიქით თქვა მან ხო რომ პრობლემები არის და შესაბამისად ელოდებიან რომ ეს პრობლემები გამოსწორდება და სათანადო გზავნილები გაეგზავნა საქართველოს ხელისუფლებას. ამდენად აი აქაც ერთიანობაში წაკითხვა რომ კონტექსტი განაპირობა, ჩარჩო კონტექსტი განაპირობა შეკითხვამ და აი ამ კონტექსტის გაგრძელება იყო გარკვეულწილად რუბიოს პასუხი. გაგრძელება ვიმეორებ, არა უარყოფა, არა შეპირისპირება, არა ოპონირება, არამედ ლოგიკურად აი ამ კონტექსტში შევიდა. ამდენად აი წინა განცხადებას თუ დაუბრუნდებით და ამ სიტყვა პასუხს, ერთი რაც ჩვენ შეგვიძლია სასახად დავასკვნათ, რომ საუბარი ჯერჯერობით იმაზე, რომ ფაქტი შედგა ურთიერთობების გაუჯობესების მხრივ, ასეთი ფაქტის კონსტატირება არის ნადრევი, რომ ქართულ-ამერიკულ ურთიერთობებში უკეთრო ვთქვათ, საქართველოს ხელისუფლებასა და ამერიკის ადმინისტრაციას შორის ურთიერთობებში არის პრობლემები. ეს პრობლემები არის საკმაოდ მწვავე და ფუნდამენტური და ამ პრობლემების გამოსასწორებლად ტვირთი ძირითადი არის ბუნებრივია საქართველოს ხელისუფლების მხარეს. ამერიკული მხარე მოლოდინში არის კონკრეტული მიმართულებების მიხედვით თუ რა ნაბიჯები გადაიგდება ამ ურთიერთობების დადეკლარირებული ურთიერთობების გაუმჯობესების კუთხით. ეს მზაობა ჩანს ქართული ოცნების მხრიდან, იმიტომ რომ დღეს მაგალითად როდესაც ამ საკითხთან დაკავშირებით შეკითხვა დაუსვეს პარლამენტის თავმჯდომარემ შალვა პაპუაშვილმა უპასუხა, რომ ბაიდენის ადმინისტრაციის დროს შეიცვალა დამოკიდებულება და პოლიტიკა ამერიკის შეერთებული შტატებისა საქართველოს მიმართ და შესაბამისად მათვე უნდა დაიწყონ წინა ადმინისტრაციის მიერ გაფუჭებულის გამოსწორება და ახლობით ასეთი იყო შინაარსი ჩვენ აქ ვართ და ველოდებით ანუ როგორ წარმოუდგენია ქართულ ოცნებას ეს ცნობილი მათი სურვილი სუფთა ფურცლიდან ურთიერთობების დაწყება რომ ამ სუფთა ფურცელზე საქართველოსთან მიმართებაში პოლიტიკის დაწერა უნდა დაიწყოს მთლიანად ცალსახად ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ამდენად როგორ წარმოუდგენია ბატონ პაპუაშვილს რომ ჩვენ დავერტყმოთ მხოლოდ მის შეფასებას და განცხადებას, როდესაც ჩვენ ეხლა მსჯელობთ განცხადების გადაცემის დაწყებიდან ორ მნიშვნელოვან შეფასებას. ერთი რაც განცხადებაში არის ამერიკის დელეგაციის ვიზიტს რაც მოყვა და იმ განცხადებიდან ჩანს რომ ეს უარყოფითი მემკვიდრეობითობა ქართულ-ამერიკულ ურთიერთობებში რჩება და შემდეგ უკვე დღევანდელი კითხვა-პასუხი ამერიკის კონგრესში. ამდენად ესეც ხომ არ არის ბაიდენის ადმინისტრაცია, ეს არის ტრამპის ადმინისტრაცია, შესაბამისად პრობლემები რჩება. ისინი ეს პრობლემები არსად არ გამქრალა და ძალიან ჩემი აზრით მე ესეთი წარმოდგენა რჩება, რომ ეს გააქტიურებული დიპლომატია ამერიკული მხრიდან სწორედ ძალიან ხისტად საკითხის დაყენება არის და გარკვეულწილად შეიძლება წამზომის ჩართვაც ოცნების მისამართით რომ ან ეს საკითხები მოგვარდება ან შეიძლება რაღაც სხვა გაგრძელება იყოს. ეხლა რა გაგრძელება იქნება ქალბატონოემ ამაზე საუბარი რა თქმა უნდა ძალიან რთული არის. მით უმეტეს ჩვენ სხვა ინფორმაციას მოკლებული ვართ, რამე თუ არს თქვენ და არც მე იმ შეხვედრებს უშუალოდ არ ვესწრებოდით, მაგრამ ერთი რამ შეგვიძლია ვთქვათ ჩვენი ამერიკელი პარტნიორების მიმართ, რომ
ის საჭიროებები, ის ინტერესები, რაც სახელდება ამერიკული მხრიდან და ბუნებრივი არის ამ საჭიროებებს და ინტერესებს უნდა პასუხობდეს ქართული მხარე, ასევე ქართული საჭიროებები და ინტერესებიდან გამომდინარე, თუ ამის შემსრულებელი ახლო პერსპექტივაში ვერ იქნება ქართული ოცნება, საქართველოში მოიძებნება პოლიტიკური ძალები, რომლებიც ამ ურთიერთობების დალაგებაზე იზრუნებენ სათანადო პასუხისმგებლობით. და იზრუნებენ არა ისე მხოლოდ რომ ამერიკულ მისამართი რევანსი გააკეთონ, არამედ ქართული ინტერესიც იქნეს სათანადო დაცული. აი ეს ორმხრივი მოძრაობის ქუჩა, თანასწორობა, რაზედაც ძალიან ხშირად უყარს საუბარი ქართულ ოცნებას, საქართველოში მოიძებნება პოლიტიკური რესურსი, რომელიც ამაზე სათანადოდ იზრუნებს. რა პოლიტიკურ რესურსებს საუბრობთ? ანუ ხშირად გვსმენია სურვილი სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფებისა, რომ სწორედ ის წარმოჩენილიყო საერთაშორისო პარტნიორებს, სწორედ მათში დაენახათ ხელისუფლების ალტერნატივის რესურსი, თუმცა ვხედავთ, რომ მიუხედავად არ გაფუჭებული შეწყებეტილი საერთაშორისო სტრატეგიული პარტნიორობისა, ამერიკის შეერთებული შტატები კვლავ ელაპარაკება მათ, ვის ხელშიც არის ძალაუფლება. ანუ როგორ უნდა დავინახოთ პირველი ნიშნები იმისა, რომ გააჩნდა ასეთი პოლიტიკური ძალა ოპოზიციაში ჯერჯერობით, რომელსაც შესწევს უნარი აი ეს ჩატეხილი ხიდი საერთაშორისო პარტნიორებთან აღადგინოს. სხვა შორის ნიშანდობლივი არის ჩვენ რომ არ გამოგხსნეს როცა სხვადასხვა წერილობით დოკუმენტებზე საუბრობდით, გავიხსენოთ 26 მაისისადმი მიწვილი მილოცვა, რომლის ადრესატი იყო ქართველი ხალხი. და მე არ მახსოვს რომ ტექსტში ყოფილიყო ნახსენები საქართველოს ხელისუფლება. ეხლა რაც შეეხება შესაძლო პარტნიორს, რა თქმა უნდა, ცდუნებაა დიდი ვთქვა რომ ჯერ საქართველო, მაგრამ მე აუცილებლად დათქმას გავაკეთებ რომ სხვა ოპოზიციურ ძალებთან ერთად, რა თქმა უნდა, ჩვენს პოლიტიკურ ინიციატივას აქვს იმის პრეტენზია და სავსებით მყარი წინაპირობა, რომ ეს პასუხისმგებლობა აიღოს არა მარტო ქვეყნის საშინაო პოლიტიკაზე, არამედ საგარეო ველზე ქვეყნის პოზიციების გასაუმჯობესებლად. ამიტომ თუ საუბარი არის წამზომის ჩართვაზე, თუ საუბარი არის პოლიტიკური პროცესის გაჯანსაღებაზე, რა თქმა უნდა, ჩვენი ჯგუფი სხვა პარტიებთან, სხვა ჯგუფებთან მჭიდრო კოორდინაციაში თავისთავად ცხადია, იმიტომ რომ მე სიმართლე რო გითხრათ, არ მჯერა რომ რომელიმე ერთმა პოლიტიკურმა ძალამ შეიძლება ასეთი ტვირთი საკუთარ თავზე აიღოს, თუმცა ესა თუ ის ძალა შეიძლება იყოს ეს თქვა მოწინავე ან გარკვეულწილად აი მოდის დამკვეთი, ჩვენ გვექნება სხვებთან ერთად ამის პრეტენზია, რომ ის მძიმე რეალობა, რაც დღეს ქვეყანაში არსებობს, როგორც საშინაო პოლიტიკის კუთხით, ასევე საგარეო პოლიტიკის კუთხით, ეს რეპუტაციული სიმძიმე ჩამოვრეცხოთ, ეს რისკის მინიმიზირება გავაკეთოთ, მოვახდინოთ და ქვეყანა ისეულად წარმოვაჩინოთ, როგორც პირველ რიგში საკუთარი საზოგადოების თვალში, ასევე ჩვენი პარტნიორების თვალში. ამის პრეტენზია ბუნებრივია, გვაქვს და სხვაგვარად ვერც იქნება. ხო, მე ვიცი რომ თქვენ უახლოეს მომავალში აპირებთ კიდეც ხომ საჯარო პრეზენტაციას, ჩვენ უახლოეს მომავალში ვაპირებთ დამფუძნებელი ყრილობის ჩატარებას და ამ დამფუძნებელი ყრილობის ჩატარებას წინ უძღვის მთელი რიგი საჯარო შეხვედრებისა, რომლებიც სხვათა შორის გამოირჩევა ერთი პლუსით, რომ გარდა დოქტრინალური საკითხებისა, გარდა კონცეპტუალური საკითხებისა, ჯერ საქართველოსა და აუდიტორიას შორის დამყარდა ძალიან ჯანსაღი ემოციური კავშირი და ქართულ პოლიტიკაში ამის დეფიციტი დღეს ძალიან მწვავე არის და მოხარული ვარ ყოველგვარი მობრძალების გარეშე მინდა თქვა რომ ამ დეფიციტის შევსებას ჩვენ დათავად გარკვეულწილად ხელს ვუწყობთ. ამიტომ სერია ამ შეხვედრების გრძელდება, მაგრამ როცა ჩვენ მივადექით ახლა დამფუძნებელ ყრილობას და აი ჩვენ დავიწყეთ საუბარი შესაძლო გაჯანსაღებაზე და დავასკვენით, მე მგონი თქვენ დამეთანხმეთ, რომ ნაადრევი არის ასეთი დასკვნების გაკეთებაზე, გასაკეთებლად მოვერიდებოდი საკუთარ ჯგუფზე საუბარს, მაგრამ კიდევ ერთხელ რომ შემოგაშველოთ თქვენ დამატებითი ინფორმაცია და ცოტა უხერხული არის საკუთარ თავზე საუბარი, მაგრამ კიდევ ერთხელ აი ამ ინფორმაციის გამომზეურებით რომ ვთქვა, რომ ნაადრევი არის და უსაფუძვლო არის გაჯანსაღებაზე საუბარი,
დამფუძნებელ ყრილობასთან დაკავშირებით წარმოგვეშვა ორი მეტად უნიკალური პრობლემა. პირველი სივრცესთან დაკავშირებით, რაც პრინციპში მოსალოდნელი იყო, ჩვენ სივრცესთან დაკავშირებით სხვადასხვა მეტად უჩვეულო პასუხები მივიღეთ. ეს საკითხი ასე თუ ისე გადაწყდება, მოკლედ მზაობა. ერთი წუთით. ეს ძალიან საინტერესოა. თქვენ ამბობთ, რომ ხელოვნურად გიქმნიან გარკვეულ ტექნიკურ ბარიერებს საინტერესოს გეტყვით, თუ ხო, გავაგზავნებ ფას, ერთი სივრცე ეს ჩვეულებრივი პრობლემა არის. ეხლა სივრცის საკითხი კიდევ მესაკუთრის გადასაწყვეტი არის, მას შეიძლება მოინდომოს, შეიძლება არ მოინდომოს, სამხრივ ჩვენ რა თქმა უნდა ვერანაირი პრეტენზია ვერ გვექნება განსაკუთრებული. ეს საკითხი მოგვარდება, მაგრამ მეორე საკითხი და გაცილებით მნიშვნელოვანი, ჩვენ დღეს და გუშინ 9 ნოტარიუსს ჩამოვუარეთ დამფუძნებელ ყრილობაზე ხელმოწერების დასამოწმებლად 9 ნოტარიუსისგან მივიღეთ უარი ამა თუ იმ კონტექსტით, ამა თუ იმ მიზეზით, რომ სხვადასხვა მიზეზებით, მათ შორის ისეთ ნოტარიუსებზე არის საუბარი, რომლებსაც აქვთ პრაქტიკა დამფუძნებელი ყრილობების ორგანიზებისა თუ დადასტურებისა, მივიღეთ უარი. ეხლა აი ისევ რომ დაუბრუნდეთ ჩვენ კითხვას და თქვენს კითხვას, რაოდენ გაჯანსაღებისკენ თუ განორმალურებისკენ მივდივარ ჩვენ ქვეყანაში, აი ბატონებო, აი ჩვენს მსმენელის საყურადღებოდ, როცა სანოტარო ბიუროები ასრულებენ კანონით ევალებათ გარკვეული მოვალეობების შესრულება და სხვადასხვა გამოგონილი მიზეზით, ზოგან ცივი უარით, ზოგან რაღაც გიშლიან პარტიის დაფუძნებაში, ანუ ეს ხომ წინაპირობა დამფუძნებელი კრების წინ ხელმოწერების დამოწმება. მე რიტორიკული კითხვა დავსვა, როგორ შეიძლება რომ 9 ნოტარიუსმა ერთი დღის განმავლობაში აბსოლუტურად დამოუკიდებლად მოქმედმა ნოტარიუსებმა უარი თქვან კონკრეტული სანოტარო მოქმედების შესრულებაზე. აი ეს არის ის გარემო, რომელშიც მიმდინარეობს ვითომ ქართული პოლიტიკური პროცესის გაჯანსაღება. ვითომ ვამბობ მათ საყურადღებოდ, ვისაც გონია, რომ ჩვენ განორმალურების გზას დავადგეთ. ანუ ბატონო ვიქტორ, ძალიან საინტერესო თემაა და იქნება ამოვწუროთ ეს საკითხი, თან ძალიან ახალი ამბავია, მე მგონი სხვაგან არც გისაუბრიათ რეალურად ვერც მოასწრებდით. სხვაგან ვისთან ვიტყოდი თუ არა თქვენ. ძალიან დიდი მადლობა ამის. ანუ ხელოვნურად ხელს გიშლიან ერთის მხრივ ყრილობის ჩასატარებლად სივრცეს ვერ ქირაობთ, ამ ეტაპზე ესეთი მოცემულობა. მეორეს მხრივ ნოტარიუსი ვერ ნახეთ, ვინც ხელმოწერებს დაგიმოწმებთ, რაც უნდა გახდეს წინაპირობა პარტიის დაფუძნების, ანუ ხელს გიშლიან ხელოვნურად იმაში, რომ პარტია დააფუძნოთ, ვინ გებრძვით მაშინ, რატომ? გაბატონო ემა, ვიმეორებ ჩემს პასუხს. სივრცესთან დაკავშირებით შეიქმნა პრობლემები, მაგრამ გადაწყვეტადი არის, მაგრამ გაცილებით უფრო საგანგაშო არის სანოტარო მოქმედების შესრულებასთან დაკავშირებული ეს უარი, რომელიც ჩვენ მივიღეთ 9 კონკრეტული ნოტარიუსისგან. აქ საუბარი არ არის აბსტრაქტულ პიროვნებებზე, კონკრეტულ სახელებსა და გვარებზე. ეხლა ეს კონსპირაციას მივაწეროთ, შეთქმულებას, მე ფაქტის კონსტატირებას ვახდენ, მე იმედი მრჩება, რომ იმეც ვიტოვებ ეს საკითხის გადაწყდება, მაგრამ აბა წარმოიდგინეთ, როგორ შეიძლება თხის განმავლობაში 9 დამოუკიდებელი წყაროსგან შენ სხვადასხვა მომიზეზებით მიიღო უარი დამფუძნებელ ყრებაზე, დასწრების თაობაზე. ეხლა ალბათ კითხვა რიტორიკული არის და ისევ იმ შეკითხვას უკავშირდება, რაც თქვენ აღნიშნეთ. დუშენისთან დაკავშირებით, ან თქვათ ეს ბოლო მეორე საფუძვლის შეთანხმება, ეს გვაძლევს თუ არა ჩვენ საფუძველს ვისაუბროთ აი პოლიტიკური გარემოსა და ხავის გაჯანსაღებაზე. ფიქრობ ჯერჯერობით ჩვენ და სამწუხაროდ რაიმე კატეგორიული დასკვნების გაკეთება ძალიან ადრევია. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ვიქტორ ყიფიანს, მოძრაობა ჯერ საქართველოს თანადამფუძნებელს უსმენდით, ვიდრე კიდევ ერთი სტუმარი შემოგვიერთდება. გეტყვით თუ რა უპასუხა კონგრესმენის შეკითხვას ამერიკის სახელმწიფო მდივანმა, შეკითხვა კი რა თქმა უნდა საქართველოს და საქართველოში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს ეხებოდა, ასევე ჩვენი ქვეყნის ურთიერთობას საერთაშორისო პარტნიორებთან. მარკო რუბიოს პასუხი ასეთია, მათ რაღაც ნაბიჯები გადადგეს, საუბარია რა თქმა უნდა ქართულ ცნებაზე, ხელისუფლებაში მყოფ პოლიტიკურ ძალაზე, რაც მიგვანიშნებს, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობების გაუმჯობესება სურთ. გკითხეს, რა იქნება საჭირო ჩვენ ვპასუხეთ და იმედია შევძლებთ არა მხოლოდ ურთიერთობების ტრაექტორიის, არამედ მათი საქციელის შეცვლას. ლევონ გოგიჩაიშვილი, პარტია გახარია საქართველოს ერთ
ერთ-ერთი ლიდერი. მოგესალმებით ლევან. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. არ ვიცი ვის სჯერა და ვის არა, რომ ქართული ოცნება შეეცდება გაუმჯობესეს ურთიერთობები ამერიკის რომ სურთ ურთიერთობების გაუმჯობესება, მოდი აქ ჯერ სურვილი უნდა გქონდეს, რომ რეალური ნაბიჯები გადადგა. რეალურად სურთ თუ არა ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობების გაუმჯობესება და რა შეიძლება იგულისხმებოდეს მათი საქციელის ცვლილებაში. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. დღეს ასეთი მკაფეობა არ ყოფილა ჯერ ამ საკითხებთან მიმართებაში, იმიტომ რომ ჩვენ რამოდენიმე დღის წინ ნახეთ ამერიკის საელჩოს განცხადება. მე ამ ამერიკის საელჩოს განცხადებას მოყოლილი ინტერპრეტაციები, ეს ხა საპარლამენტო კონგრესის განხილვა არის, შესაბამისად მან უშუალოდ იმ ადამიანმა ისაუბრა, რომელიც ფაქტიურად ამ პროცესებს ამერიკის მხრიდან მართავს. კიდევ ერთხელ განმარტოთ, მან თქვა ასეთი რამ. კითხვა იყო დასმული, თქვა ქართული ოცნების ირანთან, ჩინეთთან, რაღაც ურთიერთობებთან დაკავშირებით, მან უპასუხა, რომ ჩვენ ეს წუხილები გვაქვს, ჩვენ ეს ამბავი ვიცით, მაგრამ რამოდენიმე ხნის წინ ჩვენ მოგმართა სახელმწიფო საქართველოს მთავრობამ კითხვით, თუ რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს ურთიერთობები განახლდეს, აღდგეს და რაღაცა პროცესი წავიდეს, ჩვენ მათ მივეცით გადავეცით კონკრეტული ხედვები, ჩვენი შეხედულებები და თუ ისინი ამას შეასრულებენ, ამ ურთიერთობების აღდგენის დაწყებას წინ არაფერი არ უძღვის. აი ეს იყო ძირითადი შინაარსი. ხა როგორ მოიქცევა ქართული ოცნება? ეს არ არის წვენი საკითხი, ხო? თქვა ესენი ასიზავენ, როგორ იზავენ. ჩვენ ამას შევხედავთ, როგორ იზავენ, ანაირად იზავენ. მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ ეს პროცესი გაჩერდეს, ის ქვეყანაში პოლიტიკური პროცესი რაც მიდის. თქვენ თქვით, რომ ინტერპრეტაციები მოყვალო თავად საელჩოს განცხადებას, ანუ კონკრეტულად ოპოზიციის როლთან დაკავშირებით. ოპოზიციის როლთან დაკავშირებით, ანუ თქვენი გუნდი იმყოფებოდა ამ შეხვედრაზე. აი ძალიან საინტერესოა, თქვენ როგორ გაიგეთ ამერიკელების ნათქვამი, ანუ იმიტომ რომ ამბობენ თავად როგორც თქვენ ამბობთ ინტერპრეტაციის ავტორები, რომ დელეგაცია მკაფიოდ დააფიქსირაო, ასე ვთქვათ, ურთიერთობების გადატვირთვის პირობები, მაგრამ ფაქტია, რომ სხვადასხვაგვარად იქნა ეს ყველაფერი აღქმული უკვე პოლიტიკურ პოზიციებში. მათ შორის საქმე კონკრეტულად საპარლამენტო ბოიკოტის საკითხამდეც კი მივიდა. ხო, მესმის თქვენ ასამბობთ, ეხლა მე არ ვიმყოფებოდი იმ შეხვედრაზე, ის ადამიანი, ვინც იმყოფებოდა, ეხლა იმ შეხვედრიდან ყველაფერს ვერ გამოიტან, მათ რაც გამოსატანია ამერიკის საელჩომ თვითონ გამოიტანა, ეხლა მეტ კონკრეტიკას ეხლა იქ იმის სტენოგრამას ჩანაწერებს არავინ არ დადებს, ხო? იქ ვინ აისაუბრა, თქვა რამდენი წუთი და რამდენი წამი. ყოველ შემთხვევაში დამოკიდებულება იყო ასეთი, რომ გარდა იმისა, რომ მათ აღნიშნეს, რომ ხელისუფლებასთან აქვთ ურთიერთობები, სხვადასხვა საკითხებს განიხილავენ, სავაჭროს, აქეთ-იქით ურთიერთობებს, საერთაშორისო ზოგადი მიმოხილვა, უფრო მეტი კონკრეტიკა ოპოზიციაზეა, ვიდრე ხელისუფლებასთან ურთიერთობაზე, მე თუ მკითხავ იმ განცხადებაში, სადაც ისინი საუბრობენ, რომ ოპოზიციამ უნდა გამოიყენოს, რა თქმა უნდა, კონსტიტუციური პროცესი. და ამას არ სჭირდება ამერიკელების თქმა, აი ისედაც ესეა, რომ უნდა გამოიყენო ყველა პირობებში უნდა გამოიყენო საპარლამენტო პროცესი, კონსტიტუციური პროცესი, საარჩევნო პროცესი, იმიტომ რომ სხვანაირად უბრალოდ იმ ადამიანებს, ვინც თვლიან, რომ ისინი დევნებიან ხელისუფლების მხრიდან, თავიანთ წარმომადგენლები არ ეყოლება და მათი ხმა არ იქნება გაგონილი. ხო, ბუნებრივია ეს თქვენ არ გეხებათ, იმიტომ რომ თქვენ ისედაც იყენებთ აი ამ კონსტიტუციურ პროცესს. ჩვენთვის მნიშვნელოვანი არა, ესე არ არის. ანუ პარლამენტში ხართ, იყო იმგვარად რომ შესაძლებელია ლელო მიიღოს. არ ვიცი ხარ შესაძლებლობა რჩება ლელოს. ეხლა პარლამენტში შესვლის 2028 წლამდე, მაგრამ ანუ რა შეიძლება შეცვალოს ლელომ თავის პოლიტიკურ გადაწყვეტილებებში ახლა ამ მოცემულობიდან გამომდინარე არის რაიმე შესაძლებლობა? მე ვერ გეტყვით, მაგრამ მაგალითად რაღაცა მახსენდება ესეთი რამ 2008 წელს კონსტანტინე გამსახურდი. გახსოვთ თქვენ ოპოზიცია მანდატები რო დაჭრა და მე კონსტანტინე გამსახურდიას რაღაცნაირად აღუდგა ეს მანდატი. ყოველ შემთხვევაში, ეს იყო ნაციონალური მოძრაობის პერიოდში, არ გახსოვთ თქვენ ეს? ესე დეტალი მანდატების დაჭრის ასე ხო, და მე რაღაცა პროცესი იყო, უბრალოდ ზუსტად არის გადასამოწმები, მე არ ვიცი რა სიზავს ქართული ოცნება. ერთი რამ ზუსტად ვიცი, რომ ის პროცესი, რაც ქართულმა ოცნებამ მანდატების გაუქმებასთან დაკავშირებით გააკეთა, რა თქმა უნდა, ეს პროცედურების დარღვევით იყო.
და ანუ კონსტიტუციის სულის კვეთებას და დემოკრატიის სულის კვეთებას არ შეესაბამება. ეხლა რაღაცა შენ რომ იმითი პარლამენტის რეგლამენტით გადაახდე ზოგად კონსტიტუციური დიალებს და სულის კვეთებას საპარლამენტო დემოკრატიასთან და საპარლამენტარესთან მიმართებაში, ნუ არ არის სწორი. ეხლა შეიძლება ვიღაცამ თქვა რომ რაღაცა მაგერ მომწერა და დაუკმაყოფილე. მაგრამ ჩვენ შემთხვევაში ვიყენებდით რა კონსტიტუციით გათვალისწინებულ ბოიკოტს, მაინც რაღაცა რეგლამენტით წავიდნენ. ანუ ქართული ოცნების საპარლამენტო გუნდის ქმედებაში, რა თქმა უნდა, კონსტიტუციის დარღვევის ნიშნები არსებობს. ანუ თუ ღრმად გავშლით ამ თემას და უფრო მეტ ხალხს ჩავთავთ და ისეთ ხალხს, ვინც უფრო ღრმად ერკვევა, ანუ უფრო მეტად ადამიანისთვის აღსაქმელათაც ეხა ადამიანი რომელიც ამის სპეციალისტია, კონსტიტუციონალისტია, უფრო ღრმად შევა ამ თემებში, უფრო ერკვევიან, ისინი ყველა გეტყვის. მოლოდინი იმის შესახებ და სხვა შორის საჯაროდ წერენ, რომ აი სანამ ლელო შევა პარლამენტში იქნებ უკეთესად წაეკითხა ამერიკელების განცხადება, ანუ საფუძველს მოკლებული ხო არ არის, ანუ თქვენ თუ ამბობთ, რომ არსებობს გარკვეული პრეცედენტები და შესაბამისად შეიძლება არსებობდეს იურიდიული მექანიზმები, რომ მათ კვლავ აღუდგეთ სადეპუტატო უფლება მოსილება, შესაძლებელია ამ მოწვევის პარლამენტში ვიხილოთ ლელო. ასეთი მექანიზმები არსებობს. თუ არ ვწდები კობახიძემაც თქვა, რომ ასეთი მექანიზმები არ არსებობს. ყოველ შემთხვევაში მათი გუშინ იყო თუ არ ვწდები ეგ ინტერვიუ. მე ვერ გეტყვით ლელო დაბრუნდება თუ ვერ დაბრუნდება საქართველოს პარლამენტში. მე ვერ გეტყვით მას, იმიტომ რომ ეს ლელოზე არ არის დამოკიდებული. ეს არის დამოკიდებული, თქვა, აი საკონსტიტუციო სასამართლოზე და სხვა იურიდიულ პროცედურებზე. მე ანუ დღეს ეს მოცემულობა არ ჩანს და ყოველ შემთხვევაში ანუ ამის არანაირი საფუძველი არ ვიცი ამ ადამიანებს რა აძლევთ ამით ხმის საშუალებას რომ ეხლა ლელო შევა პარლამენტში, ნუ ლელო ჯერ ვერ შევა პარლამენტში, სამწუხაროდ ვერ შევა პარლამენტში, მაგრამ რა მოხდება ხვალდაზე ჩვენ ამასთან დაკავშირებით ვერ გავაკეთებთ პროგნოზს, იმიტომ რომ შეუძლებელი არის ქართული ოცნების პროგნოზირება, იმიტომ რომ ეს არ არის ჯამთელი პროცესი მათთან რაც მიდის, ეს ურთიერთგამომრიცხაობა, ეს არათანმიმდევრულობა, ყველა თემასთან მიმართებაში, არა მარტო პოლიტიკასთან მიმართებაში, ხო? ხა დღეს შალვა პაპუაშვილი გამოვიდა და როდის გვინდოდაო ნაციონალურ მოძრაობის აკრძალვაო. საერთოდ არასდროს არ ქონიავე განწყობა, ეხა წარმოგიდგენიათ, ადამიანი საკუთარ ნათქვამს და საკუთარ სიტყვას გადაახდა რამოდენიმე თვის წინანდელს, ხო? იგივე ეხება კობახიძეს, ხან ერთს ამბობს, ხან მეორეს ამბობს. ისინი არ აპირებენ საკონსტიტუციო სარჩელის გამოტანას, რომელიც პარტიების აკრძალვას მოითხოვს, რომ არ გამოვიტანთო, მაგრამ უსამართლობა იქნება. ისე ისაუბრა, რომ როდის ვითხოვდითო ჩვენო ნაციონალურ მოძრაობის ახეთ ერთ დღეს პარლამენტის თავმჯდომარესა და კობახიძეს შორის უბრალოდ იმხელა განსხვავება ხო და რა ხდება? აი გითხარით, თქვენ ხომ იცნობთ ქართული ოცნების შიდა სამზარეულოს და ბევრად უფრო მეტს მიხვდებით ახლა გარედან, ვიდრე შესაძლებელია ჩვენთვის იყოს ეს შესამჩნევი. თქვენ რომ მე მეკითხებოდეთ იმ ქართულ ოცნებაზე, რომელი ქართული ოცნებაც იყო მაგალითად მე-9 მოწვევის პარლამენტში, მაშინ შეიძლებოდა რაღაცის პროგნოზირება, იმიტომ რომ მაშინ ყოველ შემთხვევაში ძალთა ბალანსი სხვა იყო პარტიაში, ანუ ესეთი 100%-იანი მმართველობა ივანიშვილს არ ქონდა, მაგრამ ივანიშვილის მდგომარეობა, არ ვიცი, ნებისმიერი მდგომარეობა ვერ შეადარებ იმ ადამიანს, ანუ ეს არ არის ადამიანი, რაც იყო მაგალითად ან 13-ში, 14-ში, 15-ში, 16-ში. ეს ადამიანი საერთოდ გასულია მომსახურეობის ზონიდან და დღეს ივანიშვილის თავში რა ხდება, მე კი არა, ალბათ მარტო ერთი ღმერთმა იცის. სხვა უბრალოდ ვერ გაიგებ ამ ადამიანს, იმიტომ რომ დღეს ამ ადამიანის ნებებზეა ყველაფერი დამოკიდებული, არც კობახიძე, არც პაპუაშვილი, ისინი ხო თავის თავს არ ეკუთვნიან. ისინი ეკუთვნიან ბიძინა ივანიშვილის ხასიათს, დილით რა ხასიათზე იქნება, ან რა გეგმა აქვს მომავალი 3 თვის განმავლობაში, 1 წლის განმავლობაში. ეს არის მთავარი და არა ის და ხო გეუბნებით, მე არ ვიცი 2026 წელს ბიძინა ივანიშვილი და 2016 წელს ბიძინა ივანიშვილს შორის სადა დედამიწა ესეთი მაგრამ თუნდაც აი პოლიტიკური ნაბიჯები ადეკვატური ადამიანი იყო, დღეს აბსოლუტურად არადეკვატური არის და რაღაცა სიხარბით შეპყრობილი კაცია და რაღაც ფული და კორუფცია და აი ეს უბედური სისტემა აშენა და ანუ როგორ გამსაზღვრო ამ ადამიანს მე ხა ეს ადამიანი და ის მოცემულობა რო ყოფილიყო აი 2017-ში რაღაცას გააკეთებდი, იმიტომ რომ ადეკვატური ხალხი იყო მაშინ, ხო? ქართულ ოცნებაშიც გუნდშიც ადეკვატური ხალხი იყო. დღეს აბსოლუტურად
ეხა დასაკნინებლად კი არ ვამბობ, ისინი თვითონ იკნინებენ თავის თავს, მაგრამ მართლა თითის მიმჭერები არიან იმაზე, ხო? კნოპკაზე, უკაცრავად ამ სიტყვით ღილაკზე. და ამას საერთოდ თავისი არანაირი პიროვნული არც ინდივიდუალიზმი გააჩნიათ, არც პოლიტიკური ამბიცია გააჩნიათ, არც პოლიტიკური მოცემულობა გააჩნიათ, ღილაკზე ხელის დამჭერი ხალხია და როდესაც ასეთი ხალხი ყავს ამ კაც შერჩეული, იმიტომ კი არ აყავს რომ იმისგან ჭკუა მოისმინოს. იმიტომ ყავს რომ ბრძანება შეასრულოს, მაგრამ იმ ადამიანის მდგომარეობა ეხა რასაც უყურებს ამ ზემია. მაგრამ კონკრეტული გადაწყვეტილებებით ხო მაინც შეგვიძლია? ხეირო დიქტატორის როლს თამაშობს. ვიმსჯელობთ ხო ლევანაი, თუნდაც ორი გადაწყვეტილება. ერთადერთი ფაქტორი, რითაც შეგიძლია უბრალოდ განსაზღვრო, ეს არის რამდენად ეს შეეშინდება. თუ ივანიშვილი დაინახავს რომ საშიშია დასავლეთი მისთვის, რა თქმა უნდა ივანიშვილი გაწובה ფიანდაზად. თორე ბიძინა ივანიშვილი არ არის გამბედავი ადამიანი. ხა რაც არ უნდა ბერონ და რაც არ უნდა იძახონ და რაც არ უნდა ქნან, ის ადამიანი არ არის რომელიც თავს გაწირავს. არ არის თავის გამწირველი კაცი, არც თავის ფულის გამწირველი კაცი არ არის, არც ტყეში გამქცევი არ არის, არც პარტიზანი არ არის. შეეშინდეს სანქციები უკვე არის მასზე. ყველაზე დიდი შიში მისი ყველაზე დიდი შიში არის, ისაც ყველაზე მეტად უყვარს. ფულის დაკარგვა არის მისი ყველაზე მეტი შიში. ხა რა თქმა უნდა სანქციები, ხა ეს არის სანქცია არ არის, რომელიც მას რაღაცა დაშლის, იმიტომ რომ ბევრი კომპანიაც კი რომელიც დღემდე ხა მაგალითად საიდანაც ფულს შეუვლობს, რაღაც თავის ცემენტის ქარხანა იქნება, ვაკეში ეს აქსის ტაუერი იქნება, ეს კომპანიები რომელიც რაღაც ბოსტნეულს და სხვადასხვა პროდუქტებს და სხვადასხვა ბევრი ბიზნესი მას დღემდე აქ ოფშორულ კომპანიებში გაფორმებული და ეს ოფშორული კომპანიები ბევრი მათგანი ბრიტანეთის იურისდიქციის ქვეშ არის. შესაბამისად, როგორც ჩანს, არ არის ისეთი მოჭერა, რომ დღეს თქვათ რაღაცებს ითვალისწინებენ, მესმის თქვათ, რას ითვალისწინებენ. ეხლა დიდად ჩვენი ამოცანაც ეს არ არის, ეხლა ჩვენი პოლიტიკური გუნდი არასდროს არ ყოფილა ის პოლიტიკური გუნდი, რომელიც გინდა არ გინდა ამ მიმართულებით იყო. ჩვენ ყოველთვის ვთვლით და ვთვლით, რომ ამ ქვეყანაში ცვლილებები გარედან კი არა, შიგნიდან უნდა მოხდეს და ნებისმიერი უხეში ჩარევა გარედან შეიძლება რამოდენიმე წლიან პერსპექტივაში ან აწლეულში ძალიან დიდი ზიანი გამოიწვიოს ამას. უხეში ჩარევას გულისხმობთ ხელისუფლების ცვლილებაში, ასე ვთქვათ, აქტიურ მონაწილეობას. ეხლა ბევრ ქვეყნებში, სადაც მომხდარა უხეში ჩარევა, რაღაცა პერიოდი გასულა და აბსოლუტურად სხვა შედეგი დამდგარა. ანუ ისტორიამ ასეთი ამბები იცის. ამიტომ ივანიშვილის მიმართ იმედგაცრუების გენერირება აქ არის შეგნით გასაკეთებელი იმ საქციელზე, რასაც ის აკეთებს. და არა ხა იმის ლოდინი, ხა რუბიო როდის გადაწყვიტავს რაღაცის არავის შენს მაგერად საქმეს არ გააკეთებს, მე ამჯერა მაგამბის. მით უმეტეს, როდესაც შენ მეტნაკლებად რაღაცა კონსტიტუციური პროცესი გაგაჩნია. ამ თუნდაც იგივე თქვათ ეს რაღაც დაჯინებული, ამოჩემებული უარი თქვათ საარჩევნო, რა თქმა უნდა საარჩევნო გარემო არ არის ადვილი, რა თქმა უნდა მძიმეა, მაგრამ ამჯერა იმაზე მეტი მძიმე იყოს, რაც იყო 1 ოქტომბრამდე. არ მჯერა მაგისია, მე არ მჯერა, რომ აი ამ მოცემულობაში უფრო მძიმე საარჩევნო გარემო არის, ვიდრე იყო 1 ოქტომბერს, მაგრამ მოხდა ხო 1 ოქტომბერს ცვლილება, როდესაც დიდმა რაოდენობამ ადამიანებმა გადაწყვეტეს, რომ არ გვინდა სააკაშვილის რეჟიმი. აქაც ეხა ამ სისტემასაც ჩემი განმოსახედიდან აქვს თავისი შეზღუდვები. ეს არ არის სისტემა, თქვა, თუ ეკნება ქართულ ოცნებას 25 ან 30% ის ვერ აიღებს 50%. შესაბამისად მიგაჩნიათ, რომ მომდევნო არჩევნებში მონაწილეობა ერთადერთი ასე ვთქვათ, სწორი პოლიტიკური გადაწყვეტილება. ეხა ნელ-ნელა აპარებენ, რომ აი არ შეიძლება. ვინც ამას დაიწყებს ამის გენერირებას და ამის თქვათ დანერგვას რო არ შეიძლება, ის არის ჩვეულებრივი აგენტი არის ქართული ოცნების. ჩვეულებრივად, იმიტომ რომ დღეს ვის არ უნდა რომ საქართველოს პარლამენტში და ვის არ უნდოდა რომ ყოფილიყო 61 პარლამენტის წევრი. თქვენ ხო ხვდებით მაინც რამხელა მნიშვნელობაა, როდესაც ადგილზე ოპონირებას აკეთებ. ვის არ უნდოდა ერთად ბიძინა ივანიშვილს არ უნდოდა. ბიძინა ივანიშვილს არ უნდოდა ეს დისკომფორტი. აბსოლუტურად სხვა მოცემულობა იქნებოდა. მაგრამ ივანიშვილმა ხომ არ დაათმობინა, ასე ვთქვათ, ივანიშვილმა არ დაათმობინა, მაგრამ ივანიშვილისგან გაგზავნილი ფული თავად მიიღო. მესმის. ხო და ამ ხალხმა ადრე თუ იფიქრებდი, რომ ამ ხალხს სიბრიყვით მოუვიდა დღევანდელი იმის ფონზე, ურთიერთ კორუფციული ბრალდებების ფონზე, რასაც ეს ადამიანები ერთმანეთს აბრალებენ, ხო? მელია სააკაშვილის დაპირისპირებას გულისხმობ, როდესაც მელია პირდაპირ ადანაშაულებს, რომ მიხეილ სააკაშვილი ცდილობდა გარიგებას ქართულ ოცნებასთან და ქართულმა ოცნებამ სააკაშვილი არ ადანაშაულებს, რომ ფული აიღეთ არჩევნების წინ, ნუ
ფული მიდის კორუფციაზე, ეს ის ხალხია, რომელიც სააკაშვილის დროსაც კორუფციაში იყვნენ, ხელისუფლებაშიც და გასაკვირი რა არის ოპოზიციაშიც ანალოგიური პროცესები რო ქონოდა და ერთმანეთს კორუფციაზე ადანაშაულებენ და დღევანდელი გადმოსახედიდან თუ ფიქრობდი რომ ეს იყო სიბრიყვე, რაღაცა ვერ გათვლა, ვერ დანახვა მომავლის და პროცესის დღევანდელი გადმოსახედიდან ჩანს რომ ეს კარგად აგეგმილი და დაფინანსებული პროვოკაცია იყო და იმ ხალხმა ვინც ამას გაუწია ადვოკატირება არჩევნების და ბოიკოტს ამ ხალხს მათივე ხალხი და მათივე პარტნიორები აბრალებენ რომ ივანიშვილისგან ფული აქვს აღებული რასაც ჩვენ ვამბობდით ამას უკვე ერთმანეთს თვითონ ესაუბრებიან ხო ამბობდით მაგრამ გარკვეულ ეტაპამდე თქვენც იყავით საპარლამენტო ბოიკოტში და მე როგორ დარწმუნდით რომ ნამდვილად ეს იყო ასე ვთქვათ ქართული ოცნების ხელშეწყობით დაწყებული პოლიტიკური თამაში როცა დავწმუნდით ამ პროცესში ჩვენ ვაღიარეთ შეცდომა და ჩვენ მივიღეთ სხვა გადაწყვეტილება შეცდომის აღიარება არ არის უხერხული მაგრამ შეცდომის ხელოვნურად შეცდომაში ძალით წასვლა და სიჯიუტე არ გამოსვლა ამ შეცდომიდან ეს მავნებლობა არის ეს მავნებლობა არის პირდაპირ მნიშვნელობით არა საკუთარ თავთან არამედ ამომრჩეველთან იმიტომ რომ დღეს თუ ვინმე სჭირდება პარლამენტში საპარლამენტო წარმომადგენლობა იმ ხალხს სჭირდება ვისაც ხელისუფლება ბოლო 2 წლის განმავლობაში ძალიან მძიმე მდგომარეობაში აგდებს და ამ ხალხს დაცვა ჭირდება და ამ ხალხის დასაცავი ინსტრუმენტები აღარ არის ისეთი რაც შეიძლება ყოფილიყო ამ ქვეყანაში იმიტომ რომ დღეს ამ ქვეყანაში არა მარტო ეს საპარლამენტო ძლიერი წარმომადგენლობა იქნებოდა გარანტირებულად გეუბნებით რომ თბილისის რუსთავის ბათუმის და ქუთაისის მერი ოპოზიციონერი იქნებოდა ასობით წარმომადგენელი იქნებოდა ოპოზიციის თვითმმართველობის ორგანოებში და გარანტირებულად წაგებული იქნებოდა 28 წლის არჩევნები ქართულ ოცნებას. ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ არსებობს მოცემულობები, არსებობს გარემოებები. ბევრი რამე შეგიძლია კიდე უფრო მეტად რაღაცა უფრო მეტი ძალა დაატანო ამ ყველაფერს, მაგრამ შეგიძლია ისე დააზიანო ეს პროცესები. რომ უბრალოდ არაფერი არ დარჩეს და ჩვენი ქვეყანა ინსტიტუციურად, ფინანსურად არ არის ჯერ იმ მოცემულობაში, რომ გადაიტანოს ძალიან ბევრი მძიმე კრიზისი ამ ქვეყანას არ შეუძლია. ჩვენ არა გვაქვს იმის ფუფუნება, აი ხა ფრანგები ვით, გერმანელები ვით, სხვა ძლიერი დასავლური ქვეყნები ვით. აი ესე არ ისეთი კრიზისები შევქმნათ ამ ქვეყანაში. იმიტომ რომ ჩვენ აი ძალიან მძიმე მოცემულობაში ვართ, გეოპოლიტიკურათაც, ფინანსურათაც, ეკონომიკურათაც, პოლიტიკურათაც. ამიტომ ამას გონება ჭირდება რომ ისეთი რამე არ გავაფუჭოთ რომელსაც მე 10 წლეულები ვეღარ გამოვასწორებ ვიღაცა არ უნდა გადააყოლო ყველას ეხება როდესაც ძალა რომ აი ასე დააზიანოს ქვეყანა ანუ რა ქართულ ოცნებას შეუძლია ამის გაკეთება ქართულ ოცნებას შეუძლია როდესაც უხეში თქვენ ახლა წარმოიდგინეთ ხელისუფლებამ რო დაიწყოს უხეში ძალის გამოყენება და ანუ ცემა კი არ იყოს სხვა უბედურებები დატრიალდეს ამ ქვეყანაში. ანუ ეს ხო ძალიან მძიმე მოცემულობა, რამდენი სცენარი შეიძლება წავიდეს, როდესაც გაჯიუტდება ხელისუფლება, გაჯიუტდება რაღაცა და ეს პროცესი კიდევ უფრო მეტ, მაგრამ საპარლამენტო პროცესი მეტნაკლებად მაინც ყოველთვის არის საშუალება უფრო ცივილიზებულად, უფრო სხვა დონე, უფრო სხვანაირად კონსტიტუცია. მეტი რა უნდა დააზიანოს ქართულმა ოცნებამ და მეტი რა რადიკალური ფორმები უნდა. რა ბოლო რა რეზინის ტყის გარდა სხვა რაღაცას გესვრის. და სხვა რაღაცა შეიძლება უფრო მძიმე წავიდეს, ანუ არ არსებობს სცენარები, სხვა მძიმე სცენარები არ არსებობს? არ არსებობს სხვა ქვეყნები, ვინც ოპოზიციას ჩვენ რო ვიყოთ შუა ევროპაში, ან უნგრეთის ადგილას რო ცხოვრობდეთ აი ეს გარემო შენი მეზობელი რო იყოს ავსტრია, გერმანია, ჩეხეთი, სლოვაკეთი, სხვა ევროპული ქვეყნები. როდესაც შენი მეზობელი არის რუსეთი, ყველა შენს მეზობელს უნდა რომ შენ იყოს დასუსტებული, გაჩაჩანაკებული, რა ნებები არის რაღაცა რომ რაღაცას ვერ გადავლახავთ. ხო, ვითმენდით სააკაშვილის დროს, ხო? რამდენი არჩევნებია გაყალბებული? მაგრამ ხო გეუბნებით ჩვენ რო ასე წავსულიყავით 28-ში გარანტირებულად ექნებოდა ქართულ ოცნებას აგებული. მე ახალაც ვარ დარწმუნებული რომ ქართული ოცნება 28 წელს ააგებს, იმიტომ რომ ქართული ოცნება უბრალოდ აი ბოლო 1 წელიწადში აი როგორც ყოველდღე ფეთქდება, აი ყოველდღე ფეთქდება, ყველა საკითხზე ფეთქდება, ყველაფერი უფეთქდება, სოციალური საკითხები უფეთქდება, ეკონომიკური საკითხები უფეთქდება, შინაგან საქმეთა სამინისტრო აი დენტის კასრი არის პირდაპირ მნიშვნელობით, ხო? მათი ძალადობები, მათი კორუფცია
აი დაპირებები საკუთარ მოქალაქეებზე რა გაცემული ხო? არაფერი არ გამოსდის. ეხლა ის ილუზია რომ ქართულ ოცნებამ ხმები არ ქონდა ამ არჩევნებზე ეს არ არის ტყუილია ეს. ქართულ ოცნებას საკმაოდ სერიოზული მხარდაჭერა ქონდა, მაგრამ ეგ მხარდაჭერა ვეღარ ექნება ფიზიკურად 28 წელს. არ ვიცი. სხვა მოცემულობა იქნება. მოლოდინი გაქვთ კონკრეტულად და რის საფუძველზე აკეთებთ ასეთ პროგნოზს, ხოთა შორის ძალიან ბევრს ქონდა მოლოდინი და აი მუდმივად კეთდებოდა ხოლმე განცხადებები, რომ აი სისტემა შიგნიდან სუსტდებოდა, ჩამოიშლებოდა, თუმცა ხედავთ რომ გრადობა ქართული ოცნება 2026 წელს და ქართული ოცნება 2024 წელს ერთი და იგივე არის? თუნდაც შიდა სისტემური თვალსაზრისით 24 წელს თქვენ როდესმე გაიფიქრებდით რომ ქართული ოცნება იმას ღარიბაშვილს ბორკილებს დაადებდა, ლილოაშვილს ბორკილებს დაადებდა ასეთი მასშტაბის ძალადობაში შევიდოდა? არ ყოფილა ეს 2024 წლის არჩევნების მერეა ყველაფერი მომხდარი. ხო და სადამდე შეიძლება მაშინ ეს პროცესი მივიდეს იგი უძილაურის წერილი გამოქვეყნდა უძილაურის მაგალითი რა არის შიდა სისტემური ნგრევა არ არის უძილაური იმის გამო რომ განსხვავებული აზრი ქონდეს ჯაშუშობას აბრალებენ თქვენ მართლა ფიქრობთ რომ რადგან უძილაურს ქონდა განსხვავებული ან უკეთ იცნობთ თქო არ ვიცი შენ პირადადაც იცნობთ შეიძლება ამ ადამიანს მე მათთან არანაირი შემხებლობა არ მქონია შესაძლებელია ესე პრესკონფერენციაზე შევხვედრივართ ერთმანეთს მაშინ როდესაც ქართული ოცნების პრესამსახურს ხელმძღვანელობდა ხომ ანუ თქვენ ფიქრობთ რომ სიმართლეს წერს უძილაური როდესაც ამბობს რომ მას ჯაშუშობაში დაასდეს ბრალი და მე მგონი 12 წლამდე პატიმრობა ემუქრება კი 12 წლამდე თავისუფლების აკყვეთას ითვალისწინებს მისი მუხლი იმის გამო რომ ხელისუფლებისგან განსხვავებულ პოზიციას აფიქსირებდა რომ პროევროპულ აქციებზე დადიოდა და დასცინოდა deep state-ის ასე ვთქვათ ვერსიას ქართული ოცნების მიერ ქართული ოცნებას ყველაფერი ამოუტივტივდა რაც აქამდე იყო დამაული ყველაფერი ამოუტივტივდა. ამოუტივტივდა ის, რომ ძარცვავს ჯარს, ამოუტივტივდა ის, რომ ძარცვავს და იპარავს ბაღების, სკოლების, გზების, ხიდების მშენებლობიდან. ამოუტივტივდა ის, რომ იპარავენ ფულს სატრანსპორტო ტენდერებიდან. ამოუტივტივდა ის, რომ იპარავენ ფულს უფასო სასადილოებიდან. ამოუტივტივდა ის, რომ ასეულობით მილიონი ლარის გადასახადს არ იხდის ივანიშვილი. ამოუტივტივდა ის, რომ ივანიშვილს და მის კორუფციულ გარემოცვას აი საძოვარად აქვს ეს ქვეყანა ნაქცევი და ყველა სეგმენტიდან, ანუ არ დატოვეს დარგი, არ დატოვეს რესურსი, ბიზნესი, საიდანაც ან რაღაცა ან ეკონომიკაში არაფერი არ დატოვეს, საიდანაც ეს ადამიანები არ იკვებებიან. რა თქმა უნდა, ჩამოეშალათ პოლიციური სისტემა. ანუ პოლიციური სისტემა ჩამოსვლა იმას კი არ ნიშნავს, რომ ეხლა ვიღაცა ხვალ შენ პარლამენტში კარს გაგიღებს, პარლამენტში შემოვარდი და სახელმწიფო გადატრიალება გააკეთებ. აი ეხლა მე თქვენ მოგიყვებით, თქვენ ბოლო ერთი კვირის სტატისტიკას. კი ბატონო. აი ბოლო ერთი კვირის სტატისტიკას, რომელიც არის პოლიციაზე? არა, მედია საშუალებებში გასული ინფორმაციები. აი ბოლო ერთ კვირაში რა მოხდა ამ ქვეყანაში? თბილისში ავარიას კურიერი ემსხვერპლა. 15 წლის მოზარდი, რომელსაც ეძებდნენ, იპოვეს გარდაცვლილი. სტუდენტი, რომელსაც ეძებდნენ, იპოვეს გარდაცვლილი. ავარიას ახალგაზრდა ქალი ემსხვერპლა. სენაკში კაცმა სანადირო თოფით მოკლა ქალი. რუსთავში 2 ადამიანის ხედარი იპოვეს. გურიაში ახალგაზრდა მამაკაცი მოკლეს. ბონიში დედამ 7 წლის შვილი მოკლა. ბათუმში მოკლეს მამაკაცი, რომელიც თავის ოჯახის წევრებს ელოდებოდა, აი ესე იდგა ქუჩაში, გაიარეს და მოკლეს. ფონიჭალაში მანქანიდან ესროლა ადამიანმა სამ ადამიანს და დაჭრა. რამოდენიმე ახალგაზრდა არის გარდაცვლილი ზედოზერების შედეგად. და რა თქმა უნდა, ეს თავი და თავი გორში პოლიციელების ჯგუფმა გაწირა სისასტიკით ცემა ახალგაზრდა. მე გეტყვით ბოლო ერთი კვირაში გააკეთა. ეს არის ბოლო ერთი კვირის კრიმინალური ქრონიკა ამ ქვეყანაში, რაც მოხდა. სად არის აქ პოლიციის პოლიცია თავის ძირითად მოვალეობას არ ასრულებს? რა თქმა უნდა, პოლიციის მოვალეობა არის ივანიშვილის კორუფციული ჯიბის დაცვა. ივანიშვილის გარემოცვის კორუფციული ჯიბის დაცვა. სახელმწიფო ბიუჯეტის ქურდების დაცვა. მათი ფუნქცია არის, რომ მათი პოლიტიკური უსაფრთხოება გააკეთონ.
დარბიან და აკეთებენ ისეთ საქმეებს, რომელიც არ არის მათი აი პოლიციის შინაარსის არ არის. სტუდენტი გოგონა, რომელიც დგას კიბეებზე და აპროტესტებს, ეს არ არის დანაშაული ამ ქვეყანაში. დანაშაული არის, როდესაც ივანიშვილი არ იხდის ასეულობით მილიონ ლარს. დანაშაული არის, როდესაც კორუმპირებული ქართული ოცნების დეპუტატები, როდესაც გახდნენ დეპუტატებად, ათეულობით მილიონ ლარის ტენდერს იგებენ, როდესაც ჯარს ძარცვავენ, როდესაც სახელმწიფო ღონისძიებებიდან ფულს იპარავენ, ყველა ტენდერიდან ფულს იპარავენ, ფულს ათეთრებენ, ბიტკოინიდან ფულს იპარავენ და ფულს აკეთებენ, კოლ-ცენტრებიდან ფულს ეს არის პოლიციის ფუნქცია არის კოლ-ცენტრების დევნა, მათი განეიტრალება. არა ის თქვა ადამიანი, რომელიც პროტესტი დგას ქუჩაში, იმაზე ბორკილდადება. ქართული ოცნების ამ პოლიციამ დაკარგა ფუნქცია. მე მაგას ვლაპარაკობ, რომ გადასული არის ქართული ოცნების ხელისუფლების შენარჩუნებაზე და არა თქვა საქმის კეთებაზე. ეხლა რაც შეეხება ბატონ უძილაურს. უძილაურს, სხვათა შორის მან აი ფაქტობრივად მე ასე გავიგე, რომ წერილით გააფრთხილა სხვა ის საჯარო მოხელეები, რომლებსაც შესაძლებელია ხელისუფლებისგან განსხვავებული პოზიცია ჰქონდეთ, რომ არ არის გამორიცხული სამშობლოს ღალატის, რა ვიცი, ჯაშუშობით თუ სხვა მუხლით, მათაც მიადგეს ეს სისტემა. გაქვთ ამის მოლოდინი თქვენ? მე არ ვაკეთებდი განცხადებას უძილაურთან დაკავშირებით შეგნებულად, იმიტომ რომ ველოდებოდი ამ ადამიანის პოზიციას. მე მინახავს ადამიანები, რომლებიც დაუკავებიათ ჯაშუშობაზე, მეტად ყოფილვართ ერთ კამერაში ყოფილვართ. ამ ადამიანებს ქონიათ სხვა დაკავების დროს სხვა პოზიცია, მაგრამ როდესაც ადამიანმა ეს ფსიქოლოგიურად ყველაფერი გადახარშა, როდესაც ეს დაუბრუნდა, შეხედა და არ მოინდომა თქვათ ის ეფექტი გაეგრძელებია პირველი ეფექტი ყოველთვის რთულია ეხა ნებისმიერი ადამიანისთვის ეხა არავინ არ თქვას ეხა რომ მოდიან და ბორკილებს გადებენ და არავინ არ აღიარებს რომ ნამდვილად ნუ ყოველ შემთხვევაში მე არ ვამბობ რომ არ არსებობენ ესეთი ადამიანები მაგრამ ადამიანის ის პირველი შოკისგან მიღებული ეფექტის გამო ადამიანების კრიტიკა ჩემთვის კატეგორიულად წარმოუდგენელია მაგრამ მე მინახავს ამ ადამიანების მონანიება. კი, მონანიება. უბრალოდ გააზრება ყველაფრის, აი თავისი გამბედაობის მოკრება და მე ამ ყველაფრის თქმა სასამართლოზე რომ ეს ჩვენება მე ზეწოლის ქვეშ მქონდა დაწერილი. დღეს უძილაურის ჩვენება აი ყოველ შემთხვევაში ეს ჩვენება გაცილებით სანდო არის ჩემთვის ვიდრე იქნებოდა პირველ დღე ან პირველ და მეორე დღეს გაკეთებული განცხადებები. დღეს უძილაურის დაკავებიდან დრო გავიდა ამ ადამიანი ციხეში არის ფიქრი აქვს დაალაგებული აქვს თავისი აზრები და დღეს როდესაც ეს ადამიანი ამბობს რომ მე ვარ მსხვერპლი აი ამის გამო მე არ მაქვს უფლება რომ არ მივიღო ეს სიმართლედ იმიტომ რომ მე მინახავს ასეთ მდგომარეობაში ადამიანების პირველი პოზიციაც და უკანასკნელი პოზიციაც. მაგრამ განსხვავებული პოლიტიკური შეხედულების გამო, არ ვიცი, ძალიან არაპროპორციული ანგარიშწორება თუ ეს არის პოლიტიკური ანგარიშწორება. ძალიან კარგი ექსპერტები მაგალითად თუ არ ვცდები თქვენ ეთერში საუბრობდა ბატონი ირაკლი მელაშვილი, ხო? კი ბატონო. ამ საკითხთან დაკავშირებით, ხო? ბატონი ხუხაშვილი საუბრობს. ანუ ის ადამიანები და სხვადასხვა ექსპერტები არიან, თქვათ, ბევრი ექსპერტი მოგიყვანიათ, ვინც კონდაზორის სისტემები იცის, პრინციპები იცის, არა მარტო ქართული, არამედ ნუ ყოველ შემთხვევაში ამ ცოდნა აქვს, ხარისხები აქვს ამ მიმართულებით, ხო? დაცული. ანუ ყველა ერთმანეთს აღიარებს, რომ თუნდაც ის სცენა, რა სცენაც არის უძილაურთან მიმართებაში, ну წარმოუდგენელი სცენა არის. ну არ ხდება ეს ფულის. რა სიგნალია, ლევან, მაშინ ეს მითხარით სხვებისთვის რა სიგნალია? ანუ არ ხდება, მით უმეტეს, როდესაც არსებობს უამრავი სხვა საშუალება ანგარიშვალდებულებისაც და ფინანსური ანგარიშწორებისაც. ისეთი საშუალებები, რომელსაც ხშირ შემთხვევაში ну, მთელი პლანეტა რასაც იყენებს, ну, ციფრული ეპოქის პერიოდში, ხა, უწყისით და ქეშით, პაპკაში, ანუ არ ამგონია, რომ ეს სერიოზული იყოს. მადლობა. ანუ პაპკა და უწყისი და რაღაცა შეიძლება გააკეთოს რაღაცა მუნიციპალიტეტის გამგებელმა ან რაღაცა ადამიანმა, რომელიც ну ისე არიან გათავხედებული ხო ეხანდელი ჩინოვნიკები რომ შეიძლება მართლა პირდაპირ კაბინეტში აწყობენ საქმეს მაგრამ მე არ მგონია აი ესეთი ადამიანი როგორიც არის ბატონი უძილაური
მისი გონებრივი შესაძლებლობები, მისი სიფრთხილით. ეხლა თქვენ ფიქრობთ, ასე ბრიყულად ხო, ეხლა უწყისი ან თუ უძილაურს აკავებს შეკაიდეთ მამიშვილო, აგერ თუ ის კაცი თუ ამ ქვეყანაში დადის და ესე ეძებს ამ თავისი ქვეყნისთვის აგენტურას, რაღაცა სიმბოლურად კი ბატონო დაბლარე სახეს, მაგრამ გვანახე მაინც რომ მინიმუმ ქვეყნიდან ყავს გაგდებული, დაკავებული თუ არა. ხო, ნუ სიგიჟეებია ეს ყველაფერი. მადლობა ლევან, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ლევან გოგიჩაიშვილს პარტია გახარია საქართველოს ერთ-ერთ ლიდერს უსმენდით რეკლამის შემდეგ ჯუშენის კუნთოვანი დისტროფიით დაავადებული ბავშვის დედა იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარი, რომელიც ამ შეხვედრას ესწრებოდა და ბოლოს ეკა ბესელიას მოვუსმენთ.